გამარჯობა, იმერვიზიის ეთერშია გადაცემა მთავარი თემა, მე ინგა ჯაჯანიძე ვარ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მოულოდნელად მიიღო გადაწყვეტილება და თანამდებობა დატოვა დღეს. ყოფილი გამგებელი სულხან მახათაძე ჩვენი გადაცემის სტუმარია, მოგესალმებით ბატონო სულხან. ყველასთვის მოულოდნელი აღმოჩნდა თქვენი გადაწყვეტილება, რატომღაც ყველა ფიქრობდა, რომ თქვენ უფლებამოსილების ვადას 8 სექტემბრამდე გამოიყენებდით და ეს ვადა იყო კიდეც დასახელებული და რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება და რატომ წახვედით თანამდებობიდან 8 სექტემბრამდე ადრე? მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს წინამაყურებლებს, მიესალმებით ჩვენ ძვირფას ჭიათურელებს, მადლობა მინდა გადაგიხადოთ პირველ რიგში მოწვევისათვის. მადლობა მინდა გადაუხადო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ ჭიათურელ საზოგადოებას იქიდან გამომდინარე, რომ 2014 წელს თვითმმართველობის, ესე რომ ვთქვათ, ახალი კანონში, როდესაც შევიდა ცვლილება და გამგებლები და მერები გახდა არჩევითი, სწორედ ჩვენი ჭიათურელი საზოგადოების ხარდაჭერის და გვერდში დგომით მე დავინიშნე გამგებლად. ჩვენი უფლებამოსილების ვადა მოგეხსენებათ, რომ 2017 წლის ოქტომბრამდე ჰქონდა და შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ვფიქრობდი, რომ ეს ვადა ბოლომდე მიმეყვანა, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო მოხდა ის, რომ გამგებლის თანამდებობა დავტოვე. ესე რომ ვთქვათ, საარჩევნო კოდექსის გათვალისწინებული პროცედურების დაცვით მოუწია, რომ მე, ესე რომ ვთქვათ, 8 სექტემბრამდე დამეტოვებინა ეს თანამდებობა. მოდით დავაზუსტოთ კიდევ ერთხელ. თქვენ ოფიციალურად პრემიერმა წარგადგინათ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში. თუმცა ჯერჯერობით თქვენ ოფიციალურად არ ახართ დარეგისტრირებული. კი, რა თქმა უნდა, ჯერ ოფიციალურად არა ვარ დარეგისტრირებული. ფაქტიურად ეს ვადა იქნება 8 სექტემბერი, სადაც პარტია ქართული ოცნება წარადგენს უკვე ჩემ კანდიდატად დარეგისტრირების, ასე ვთქვათ, დოკუმენტებს წარადგენს. ბატონ სულხან, მე ახლა შევეცდები კითხვები დავსვა, რომელიც ყველაზე მეტად აინტერესებს ჭიათურელ მოსახლეობას და ამასთანავე რამდენიმე ისეთ გადაწყვეტილება შევეხები, რომელიც საზოგადოებაში არაერთგვაროვნად იქნა აღქმული. თქვენ 2012 წლის ბოლოდან იყავით ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი. მოგვიანებით, უკვე როდესაც ძალაში შევიდა თვითმმართველობის ახალი კოდექსი, თქვენ გახდით პირველი არჩეული გამგებელი ჭიათურაში. თქვენთვის რა იყო მთავარი გამოწვევა და ყველაზე რთული საკითხი და რამდენად მოახერხეთ მისი გადაჭრა აი ამ პერიოდში? 2012 წელს, როდესაც დავინიშნე ჩვენს, ესე რომ ვთქვათ, მაშინდელი თვითმმართველობის კოდექსით საგრებულოს, ესე ხარდაჭერით მოხდა ჩემი დანიშნა, რა თქმა უნდა, ეს იყო მთელ რიგ სირთულეებთან დაკავშირებული. პირველი კიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ, რომ 2012 წელს მოხდა ხელისუფლების ცვლილება, თუმცა ერთი წლის განმავლობაში წინა ხელისუფლების პრეზიდენტი, რომელიც ინარჩუნებდა თავის სხვადასხვა ინსტიტუტებთან ერთად თანამდებობებს, ეს იყო კოჰაბიტაციის რეჟიმი, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით და ფაქტიურად საქართველოში იყო მაშინ ორ ხელისუფლებიანობა. ამ პერიოდის განმავლობაში აბსოლუტურად უამრავი ხელისშემშლელი ფაქტორი იყო იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მიგვიღო უფრო, ესე რომ ვთქვათ, გადაწყვეტილებების სწრაფად და ჩვენი მუშაობაც ყოფილიყო უფრო ეფექტური. მე ფიქრობდა ნამდვილად ესეც არის, რომ 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნების შემდგომ, ვინაიდან უკვე კანონში შევიდა თვითმმართველობის კოდექსში გარკვეული ცვლილებები და გამგებლები მერები გახდა არჩევითი, სწორედ ჩვენმა ხელისუფლებამ, ახალმა ხელისუფლებამ მოახერხა ის, რომ ყველა უკვე ინსტიტუტების დონეზე, ეს აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე იყო, საკანონმდებლო ორგანოს დონეზე იყო თუ თვითმმართველობის დონეზე, უკვე აბსოლუტურად ყველა სახელისუფლებო შტო გადავიდა ახალი ხელისუფლების ხელში. აქედან დავიწყეთ ჩვენ ფაქტიურად, აქედან დავიწყეთ ჩვენ ქვეყნის განვითარების და სხვადასხვა პროგრამების და პროექტების განხორციელება, რაც ჩვენ საზოგადოებისთვის უნდა მიგვეტანა. ეს პერიოდი, რომელიც გამოვიარეთ, მაშინაც იყო ჩვენთვის ურთულესი პერიოდი. გუნდის პრობლემა ჰქონდათ, ბატონო? რა თქმა უნდა, აქ რომელ გუნდზე იყო საუბარი, ფაქტიურად, როდესაც პირველად დავინიშნე, აქ არსებობდა გუნდი, რომელიც იყო წინა ხელისუფლების დროინდელი გუნდი,
ფაქტიურად მივედი მარტო, რომელიც რა თქმა უნდა იმისათვის რომ ხარდაჭერა და გვერდჭიდგომის ნაცვლად იყო რა თქმა უნდა ბევრი ხელშემშლელი ფაქტორები. და თქვენ თუ შეძლეთ რომ თქვენ თუ სასურველი გუნდი ჩამოგეყალიბებინა. ახალი კოდექსის შესაბამისად განისაზღვრა ის რომ კონკურსების გზით მოხდა შერჩევა ყველა სპეციალისტის უკვე როგორც ტერიტორიული ესე ვთქვათ სხვადასხვა თემში, ასევე თვითონ ადმინისტრაციაში, სამსახურებში და შესაბამისად რა თქმა უნდა მან მოგცა საშუალება იმისა რომ ამ კონკურსებიდან გამომდინარე შეგვერჩია ის საზოგადოება, ის ადამიანები შეგვერჩია, რომელიც კომპეტენტური იყო, რომელიც გამოცდილება ჰქონდათ გარკვეული, რომელიც საქმეს თავს კარგად წაართმევდნენ და რა თქმა უნდა გუნდურად მიმუშავებდით და შესაბამისად იმ საკითხების გადაჭრას და მოგვარებას ერთობლივად შევძლებით, რომელიც ჩვენს ქალაქს ესე ათეული წლების განმავლობაში აწუხებდა. ბატონო სულხან, თქვენი გამგებლობის პერიოდში შევიდა ძალაში ახალი თვითმმართველობის კოდექსი. ბევრი თვლის, რომ საკრებულოს როლი გავლენა შემცირდა და გაძლიერდა აღმასრულებელი რგოლი. თვითონ როგორ თვლით, რა ხარვეზები გამოჩნდა მუშაობის პროცესში? რა თქმა უნდა, წარმომადგენლობით ორგანოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ გამგებელი არის აღმასრულებელი და რა თქმა უნდა მის გადაწყვეტილება, რომ ეს გადაწყვეტილები, რომელიც ერთპიროვნულად არ მოხდეს და შესაბამისად გარკვეული ხარვეზები არ იყოს, წარმომადგენლობით ორგანო იძლევა საშუალებას იმას, რომ სწორედ ესეთი საკითხები განხილული იყოს, გამგეობა არის ძირითადად აღმასრულებელი ორგანო და შესაბამისად ის განახორციელებს სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ შეპესეებში თუ IP-ებში თავის საქმიანობას. Да, ძირითადი ჩართულობა ხდება უშუალოდ გამგეობის მხრიდან. Да, ეხლა მიქ დაუშვათ საგადრო პოლიტიკის წარმართვას და სხვადასხვა გადაწყვეტილების მიღებას, რომელიც საკრებულოს თავმჯდომარეს ექვემდებარება, მე ვერ ხედავ ამაში ვერნაირ სირთულეს, რომ დაუშვათ დღეს გადმოვიდა გამგებლის ხელში უკვე. რა თქმა უნდა, საკრებულოს გააჩნია თავისი ფუნქციები. ახალი თვითმმართველობის კოდექსის შესაბამისად გარკვეულწილად შეეზღუდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ესე რომ ვთქვათ, ყველა ის საკითხი, რომელიც უნდა გადაწყდეს და გადაიჭრას გამგეობის მხრიდან, მაინც ინიცირებული უნდა იყოს და უნდა წარდგეს საკრებულოს წინაშე. ასეთ პირობებში გაუგებარია თვითმმართველობის არსი. ერთის მხრივ სახეზე გვაქვს თვითმმართველობა და მეორეს მხრივ სახეზეა, რომ აღნიშნულ თვითმმართველობას არ გააჩნია საკუთარი სახსრები და ბიუჯეტი. ხომ არ თვლით, რომ შესაძლებელია ეს მიდგომა, ეს არსებული რეალობა და თვითმმართველობა, რომელიც რეალურად გვაქვს დღეს სახეზე, ატარებს ფორმალურ სახეს და ხასიათს? ანალიზ გავაკეთებ წინა ხელისუფლების დროს თვითმმართველობები და ზოგადად მუნიციპალიტეტები არამარტო მივდიოდით იმ კუთხით, რომ გაძლიერებულიყო და დეცენტრალიზაცია მომხდარიყო, არამედ ფაქტი რაც სახეზე გვაქვს ჭიათურის მაგალითზე თუ ავიღებთ, რომ სასამართლო პროკურატურა გაერთიანეს, შესაბამისად ეს იმისკენ იყო მიმართული, რომ თვითმმართველობები კი არ გაძლიერებული იყო, არამედ ცენტრალიზებული ყოფილიყო კიდე უფრო მეტად და სამართავად უფრო ადვილი ყოფილიყო ცენტრალურ ხელისუფლებისთვის. სწორედ ჩვენი სიახლე ის არის და ჩვენი ხელისუფლების მიდგომა მაგაში მდგომარეობს, რომ დღეს კურსი აღებულია იმისასკენ, რომ გაძლიერდეს რეგიონები, გაძლიერდეს თვითმმართველობები, გაძლიერდეს თვითმმართველობებს ესე რომ ვთქვათ, მიეცეს უფრო მეტი უფლება, მოსილება, რომ ეფექტურები იყვნენ, უფრო მეტად გადაჭრის ესე რომ ვთქვათ, შესაძლებლობა ჰქონდეს და ეს საკანონმდებლო ხარვეზი ნამდვილად არსებობს დღეს. ჩვენ მივდივართ იმ კუთხიდან, რა თქმა უნდა, ჩვენ ხელისუფლებას აღებული აქვს მიმართულება და პოლონური მოდელი, რომელიც ძალიან კარგად ვიცი და უშუალოდ იქ ვიმყოფებოდი ადგილზე, უნდა ხემე თვითონ თუ როგორ არის განვითარებული თვითმმართველობები, თავის საკუთარი ბიუჯეტით, როგორია მათი უფლებამოსილებები, საბოლოო ჯამში ჩვენ მივდივართ, რა თქმა უნდა, იმ მიმართულებით, რომ თვითმმართველობა გავაძლიეროთ, დეცენტრალიზაცია კიდევ უფრო მეტად ესე რომ ვთქვათ, მოხდეს, უფლებამოსილება გაეზარდოს, ბიუჯეტიც გაეზარდოს და თვითმმართველობებმა, რა თქმა უნდა წარმართონ ადგილზე თავის საქმიანობა. თვითმმართველობა რეალურად უნდა გახდეს თვითმმართველი. რა თქმა უნდა, მას გარკვეული დრო დაჭირდება, გარკვეული პერიოდი დაჭირდება, იქიდან გამომდინარე, რომ თვითმმართველობების გაძლიერება მარტო იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ კანონით გავწეროთ და შესაბამისად მარტო უფლებები მივცეთ და მას შესაძლებლობები არ გააჩნდეს. ეს ყველაფერი არის პირველ რიგში
ფინანსებთან და ბიუჯეტთან არის დაკავშირებული. შესაბამისად, რა თქმა უნდა, თვითმმართველობა იქნება ძლიერი იმ შემთხვევაში, როდესაც მას უფრო მეტი ფინანსური რესურსი და შესაძლებლობა ექნება. აუცილებლად უნდა გამოვყო რამდენიმე საკითხი ამ კითხვებს მოსახლეობა ჩემგან ელოდება და პირველი ასეთი შეკითხვა გახლავთ სასმელწყალთან დაკავშირებით. არა ერთჯერადად გაკეთდა განცხადებები და საკმაოდ ტკიცებით ფორმაში რამდენიმე მილიონიან პროექტზე იყო საუბარი, რომ ჭიათურაში მოსახლეობის უზრუნველყოფა მოხდებოდა გაუმჯობესებული გრაფიკით და გაუმჯობესებული ხარისხით მიეწოდებოდა წყალი, თუმცა დღემდე ეს პროექტი არ განხორციელდა. რა მიზეზით და რატომ მოხდა ეს? გეთანხმებით, ძალიან გული მწყდება მეც იქიდან გამომდინარე, რომ ამ პროექტის განხორციელება ჩემი გამგებლობის პერიოდში ვერ დავიწყეთ და ვერ განვახორციელეთ, თუმცა დღეს შემიძლია ვთქვა, რა გვაქვს რეალური სურათი ჩვენ. 2015 წელს მუნიციპალიტეტთან უკვე ჩვენთან შეთანხმებული იყო პროექტი, რომელიც უნდა განხორციელებულიყო ჭიათურის წყალმომარაგების კუთხით. შესაბამისად, გარკვეული თანხები მოძიებული იყო, თუმცა მაშინ მსოფლიო ბანკის დაფინანსებით 28 მუნიციპალიტეტზე იყო გამოყოფილი 100 მილიონის მთლიანობაში მოცულობის თანხა და მოხდა ისე, რომ ყველა პროექტები, რომელიც წარმოდგენილი იყო ამ 28 მუნიციპალიტეტებიდან, გარკვეული ხარვეზები იყო ამ პროექტებში. შესაბამისად, მათი ესე ვთქვათ დაკორექტირების შემდგომ მოხდა, რომ თითეული პროექტის ღირებულება გაიზარდა და უკვე შესაბამისად არა 28 მუნიციპალიტეტი, არამედ იქ უკვე შემცირდა 24 მუნიციპალიტეტამდე დაფინანსდა საბოლოო ჯამში. დღეს გვაქვს ჩვენ სურათი ესეთი, რომ ის პროექტი, რომელიც მომზადებული იყო, მუნიციპალიტეტთან შეთანხმებული იყო, აბსოლუტურად ეს პროექტი გადაიდო გვერდზე. იქიდან გამომდინარე, რომ ითვალისწინებდა სათაო ნაგებობებში გამწმენდი ფილტრების, ესე ვთქვათ, ჩადგმას და მის კუთხით მუშაობის პროცესს, მაგრამ ჩათვალეს საჭიროდ, რომ ეს ფილტრები საკმაოდ ძვირადღირებული და ვერ იქნებოდა ეფექტური, იმდენად დაბინძურებული წყალია დღეს ჭიათურაში. ეხლა მომზადდა ახალი პროექტი. რა თქმა უნდა, ამ თემასთან დაკავშირებით ჩემი მოსვლის დღიდან არაერთი მცდელობა, შეხვედრები სხვადასხვა უწყებების დონეზე ქონდა და ყოფილი პრემიერის ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის დახმარებით და გვერდში დგომით, რომელთანაც არაერთხელ ქონდა ეს საკითხი გავლილი, რომ ჩვენთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა ქონდა და მართლაც აქვს ესე დასამალია, არაფერი არ არის. თუ კი სადმე არის, ესე რომ ვთქვათ, ყველაზე ძუნ მდგომარეობაში დღეს წყლის სისტემები და ზოგადად წყალმომარაგება არსებობს ჭიათურაში და ყოფილი პრემიერის მხარდაჭერით, რა თქმა უნდა, მოხდა ის, რომ დავალება იყო მიღებული, რომ ახალი პროექტი მომზადებულიყო. ეს არის, ითვალისწინებს, რომ საჩხერის ტერიტორიაზე, ადმინისტრაციულ ტერიტორიაში მოხდეს გარკვეული რეზერვუარების, ესე რომ ვთქვათ, დაძიება. შესაბამისად, იქიდან ახალი მაგისტრალის შემოყვანა ქალაქში, რომ ერთხელ და სამუდამოდ, რომ არანაირი წვიმის, ცუდი ამინდის შემთხვევაში არ მოხდეს წყლის აღგრევა და პროექტმა მიიღო აბსოლუტურად სულ სხვა სახე. და მინდა კიდევ ერთ საკითხს შევეხოთ, ეს არის საბაგირო გზები. საბაგირო გზების რეაბილიტაცია კი არ ხდება, ასე დგას საკითხი, არამედ ახლის მშენებლობაა გადაწყვეტილი. მოხდა პროექტის გადაკეთება და ახლაც ამ პროცესების ირგვლივ არ ხდება ნებათა ღელვა. როდის დაიწყება მისი განხორციელება და საინტერესოა თქვენ ამ პროექტში თუ ხედავთ ხარვეს ან ხარვეზებს? ამ პროექტის შესახებ არაერთი მითქმა-მოთქმა ყოფილა და გრძელდება კიდეც ეს ნებათა ღელვა. ეს პროექტი არის ჩემთვის ძალიან საამაყო პროექტი და რა თქმა უნდა, ის, რომელიც განხორციელდება და დაწყებულია უკვე ამ კუთხით სამუშაოები, ეს დარჩება თაობებს და ჭიათურისთვის მართლაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც მე 21 საუკუნის პროექტი უწოდე მას. გული მწყდება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პროექტის განხორციელებაში იყო ბევრი, ესე რომ ვთქვათ, ხარვეზები, როგორც პროექტირების ნაწილში, გარკვეული სუბიექტების კუთხიდან იყო ხელშემშლელი, ბევრი ხელშემშლელი ფაქტორები არსებობდა, ამაზე დეტალებს და თქმა უნდა აღარ ჩამოყვევი, არც იმ პიროვნებებს დავასახელებ. შესაძლებელი იყო და გეგმა გრაფიკით გაწერილი იყო ის, რომ 2016 წლის სექტემბერში უნდა დასრულებულიყო ეს პროექტი. და ზუსტად მე ვფიქრობ, რომ ესე რომ ვთქვათ, სწორედ ჩემი გამგებლობის პერიოდში მოხდებოდა ამ პროექტის განხორციელება. მაგრამ ამას არსებითი მნიშვნელობა, მე ვფიქრობ, მაინც არ აქვს, იქიდან გამომდინარე, რომ
კომპანია დაგი, რომელიც უკვე დაეწყებულია სამუშაოები და მიმდინარეობს უკვე დემონტაჟი. მათ აქვთ თებერვლამდე ეს პერიოდი სამშენებლო ნაწილში, 2017 წლის თებერვალში, ამის შემდგომ უკვე საწყობში შემოდის და დასაწყობებულია რამოდენიმე ტრაილერი ტვირთი, კიდევ დამატებით შემოდის ახლა ეს ტვირთები და უკვე შემდგომ, ანუ ამ სამშენებლო ნაწილის შემდგომ უკვე ფრანგები დაიწყებენ კონსტრუქციულად მის, ესე რა ვთქვათ, დამონტაჟებას. Მე ვფიქრობ, აქ რა უნდა იყოს, არ უნდა არსებობდეს საერთოდ ამაზე საუბარი, ზედმედი უნდა იყოს. აქ თუ არ ჩავთვლით ჩვენ, რომ გარკვეული ადამიანები, არ ვიცი ახლა, პოლიტიკურ დაკვეთებს ასრულებენ თუ ვინმეს დაკვეთებს ასრულებენ. დღეს თუ კი სახელმწიფო შეძლებს ესეთი მასშტაბური პროექტების განხორციელებას, ყველა ვიცით, რომ ჯერ ქვეყანას ეკონომიკურად უჭირს. არ არის ჩვენი ქვეყანა ეკონომიკურად გაძლიერებული და ჩვენი მწირი ბიუჯეტიდან გამომდინარე, თუ კი სახელმწიფო და მუნიციპალიტეტი ესეთი მასშტაბურ პროექტებს მოიძიებს და დაგეგმავს, რა თქმა უნდა, ეს არ არის ის პროექტი, რომელიც, ესე რომ ვთქვათ, ვიზუალურ ნაწილში გამოიყურება მარტო და მას არანაირი დატვირთვა და ფუნქციონირება არ ექნება. ვიცით, რომ ახლა ჭიათურა თავის რელიეფიდან გამომდინარე, ძირითადად ეს არის ჩვენი სატრანსპორტო საშუალება და სოციალური დანიშნულებით მუშაობს, ხო? მომავალშიც უნდა გააგრძელოს ამ კუთხით მუშაობა და ხელი შეშლა დღეს იმაზე, რომ დაუშვათ თანამედროვე ტიპის სავაგიროები არ მინდა და არ უნდა განხორციელდეს ძველი რაღაც ამორტიზირებული კონსტრუქციები, დაშლილი და დაჟანგული გონდოლები, რომელიც აბსოლუტურად ეკონომიკის სამინისტროს, ესე რომ ვთქვათ, ზედამხედველობა დახურა, გააჩერა, იმიტომ რომ მისი ფუნქციონირება აღარ შეიძლებოდა და მოსახლეობას იქ რაღაც საფრთხე შეიძლებოდა შექმნილიყო. ეს არის ალბათ, მე ვეხმარები ახლა, არ ვიცი, ამას არ დავარქვა, მე ვეხმარები, მაგრამ ეს არ არის ალბათ სწორი გადაწყვეტილება და ბევრი ადამიანი, არ ვიცი ახლა, თავის დროზე სკეპტიკურად უყურებდა, რომ გვატყუებენ წინა საარჩევნო დაპირება, არ გახორციელდება. თუმცა დავიწყეთ პროექტის განხორციელება და ზოგიერთი მათგანი კიდევ ხერხს უშლიან. დანარჩენი, როდესაც დავასრულებთ, მე შეხედავს ქალაქი ვიზუალურად როგორ იქნება და რა. აქვე მინდა შევეხო ტენდერებს და იმ სამუშაო პროცესებს, რომელიც ამჟამად ქალაქის ქუჩებში მიმდინარეობს. სულ რამდენიმე დღეა თქვენ აღარ ხართ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი. თუ შეძელით, რომ გვერდიდან შეგეხედათ იმ პროცესებისთვის, რომელიც ახლა ქალაქის ქუჩებში მიმდინარეობს და ხომ არ თვლით, რომ უფრო ორგანიზებულად უნდა ხდებოდეს სამუშაო პროცესების განხორციელება, ზუსტად ისე, როგორც ეს შეფერება და შეესაბამება ქალაქის ქუჩებს? პირველ რიგში, რაც მინდა აღვნიშნო, გასაგებია, რომ რა თქმა უნდა, სამუშაოების განხორციელების პროცესში ძალიან ბევრი ხარვეზებია. არსებობენ კომპანიები, რომლებიც ზედმიწევით კარგად იცავენ როგორც სამშენებლო ნორმებს, ასევე რა თქმა უნდა შესრულების კუთხითაც ძალიან კარგად ასრულებენ სამუშაოებს, მაგრამ არსებობენ კომპანიები, რომლებიც რა თქმა უნდა გარკვეულ წილად გვერცულიან რაღაც რაღაცებს. პირველი ის, რომ ჩვენ გადავდგით ნაბიჯი და რა თქმა უნდა ის იყო ჩემი ინიციატივა, რომ დავიწყოთ უკვე ვიზუალურად ქალაქის მოწესრიგება. მე სწორად გამიგეთ და მე ვფიქრობ, აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ თავის დროზე, რომ არა ვიზუალურ მხარეს მივანიჭეთ პირველ რიგში, არამედ მუნიციპალიტეტში წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემები, რომელიც სოფლების, ორგანიზაციების, ქალაქის მიმართულებით ძალიან ბევრი იყო. ფიქრობდით, რომ პირველ რიგში მიგვეტანა თითეულ მოსახლემდე და რა თქმა უნდა შესაბამისად ქალაქი, რომელიც არის ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, თითეული ჩვენთაგანი საამაყო, მისი, ესე რომ ვთქვათ, ვიზუალური ნაწილი აუცილებლად უნდა მოწესრიგებულიყო და უნდა გაკეთებულიყო. რაღაც ხარვეზები აქვს, რა თქმა უნდა, ამ სამუშაო პროცესის განხორციელების კუთხით და ჩვენი ზედამხედველობის არქიტექტურის სამსახურისგან არაერთი შენიშვნა ყოფილა თვითონ ამ კომპანიების მიმართულებით. ამ კუთხით მუშაობას აღარ გავაჩერებ და მით უმეტეს ზედაპ საუბრობდით საბაგირო გზები, რომელიც იქნება ჩვენი ქალაქის სახე თანამედროვე ტიპის, მართლაც უნიკალური პროექტი იქნება და ამ მასშტაბის პროექტზე, ანუ უკვე მოუწესრიგებელი თუნდაც ტროტუარი და გარკვეული ვიზუალური მხარე მიუღებელი იქნება და ჩვენ ამ კუთხით სერიოზულ სამუშაოებს ჩავატარებთ და გავაგრძელებთ. მომავალშიც ვფიქრობთ, რომ მთლიანობაში ქალაქმა აბსოლუტურად სხვა ელფერი მიიღოს. ეს იყო ჩემი მთავარი ამოცანა, რომ სწორედ ეს განადგურებული ინფრასტრუქტურა ერთხელ და სამუდამოდ გამოგვესწორებინა და ქალაქი, რა თქმა უნდა,
განახლების ძიცასული. გადაცემის ბოლოს მინდა ერთი ასეთი კითხვა დაგისვათ. თქვენი გამგებლობის პერიოდში თუ იყო ისეთი საკითხები, თემები, რომლის გადაწყვეტა ვერ მოახერხეთ და დაგრჩათ უკმარისობის გრძნობა? ძალიან ბევრი მაქვს, ალბათონო, ინგა მაგ თემასთან დაკავშირებით ნაფიქრი. შემთხვევით არ მითქვა წეხან ქრონოლოგიურად, რომელიც დავიწყე, რა იყო 2012 წლის პერიოდი ჩემთვის, რა დამხვდა, საიდან დავიწყეთ, რა სირთულეები ხვდებოდა წინ. ამას ხაზი მითონ უსვამ, რომ 2012 წელს ძალიან კარგად მახსენდება, როდესაც მოვედი გამგებლის თანამდებობაზე, ქალაქს, რომელსაც არ გააჩნდა ნაგვის ურნები. ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნო. კერძო პიროვნებისგან იყო იჯარით აღებული გარკვეული რაოდენობის ნაგვის ურნები და ჩემი დანიშნვის შემთხვევაში მოვიდა ის ადამიანი და მეუბნება, რომ ნაგვის ურნები უნდა დააბრუნო უკან. ეს არ მოიგინეთ თქვენ, ეს არის რეალობა, საიდან დავიწყეთ ჩვენ. ძველი სპეცმანქანა ნაგამზიდი, რომელიც იყო 2014 წელს, შეგვექმნა პრობლემა, რომ ვერანაირად ვეღარ გავაკეთეთ ეს სპეცმანქანა, თურქეთიდან ჩამოიყვანეთ სპეციალისტები და ისეთი მძიმე სიტუაცია და ანტისანიტარია შეიქმნა ქალაქში, რომ ჩემ კოლეგას ვთხოვე და წყალტუბოდან ჩამოიყვანე სპეცმანქანა და მთელი ღამე ვამუშავეთ. ვიმევის საბავშვო ბაღში, სადაც არაერთხელ მოყოლილ ვარ ამას, რომ და მითქვამს, რომ სადაც მინების მაგივრად ფიცრები იყო აჭედებული ფანჯრებზე და ბავშვები ესეთ მდგომარეობაში იყვნენ. აქედან დავიწყეთ ჩვენ ეს ყველაფერი. ეს უამრავ სირთულეებთან იყო დაკავშირებული. მთელი იმ პერიოდის განმავლობაში 8 კილომეტრი ასფალტირებული გზა დამხვდა, ისიც ბოლო 2012 წლის პერიოდში გაკეთდა წინა საარჩევნო მიზნით, წინა ხელისუფლების მიერ და ამ პერიოდის განმავლობაში უკვე 60 კილომეტრზე მეტი ასფალტირებული გზა გვაქვს მიყვანილი სოფლებში. და დღეს უკვე მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ბევრი ნაბიჯები გადაიდგა ჩვენს მუნიციპალიტეტში. საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით, საბავშვო ბაღების რეაბილიტაციის კუთხით, ჭიათურის რელიეფიდან გამომდინარე სარტენი კედლებია, მაღალსართულიანი სახლებია, ლიფტები, სოფლის პროგრამებით 400 მეტი პროექტი განახორციელებთ მთლიანობაში. ანუ ჩვენ ფუნდამენტი იმის ჩავყარეთ საკმაოდ, ესე რომ ვთქვათ, საფუძვლიანად, რომ უკვე დავიწყოთ ეხლა კიდე უფრო სწრაფად, სწორედ ჩვენი მთავრობის, ესე რომ ვთქვათ, გადაწყვეტილებას და პრემიერის განაცხადში არაერთხელ გამოკვეთილა ის, რომ ჩვენ საკმაოდ მყარი ფუნდამენტი მოამზადეთ და ეხლა უნდა დავიწყოთ ჩვენი ქვეყნის სწრაფი განვითარება. და მაინც ალბათ დარჩა რაღაც ისეთი საკითხი, რომლის მოგვარებაც ჰქონდათ დაგეგმილი თქვენი გამგებლობის პერიოდში. რა არის ასეთი საკითხი? მე ვფიქრობ, ალბათონო, ინგა, რომ საკითხები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია, ესე რომ ვთქვათ, დაგროვილი, რომელიც ჩვენ ქალაქს აწუხებს. თავარი ის, რომ ორი მსხვილ პროექტზე, რომელზედაც ვისაუბრე, მინდოდა, რომ ეს პროექტები, რა თქმა უნდა, ჩემი გამგებლობის პერიოდში მისულიყო ორივე ბოლომდე, საბაგირო გზების რეაბილიტაცია და ჭიათურის წყალმომარაგების, ესე რომ ვთქვათ, რეაბილიტაცია. სამედიცინო ცენტრი, რომელზედაც არაერთხი, ესე რომ ვთქვათ, გაგვიკეთები ამაზე განაცხადი, თუმცა ჩემი ბრძანებით უშუალოდ ჯანდაცვის სამინისტროს ჩართულობით კომისია, რომელმაც იმუშავა, დადო ოფიციალური დასკვნა ამ ეტაპზე ჩვენ მომზადებული გვაქვს, რომ დამატებით კიდევ ჭიათურას რა სერვისები ჭირდება სამედიცინო კუთხით. რა თქმა უნდა, ეს თემა გარკვეულ ეტაპზე ჩვენ მივიყვანეთ, თუმცა ჯერ ამ ეტაპზე დონორი მოძიებული არ არის, ვინც დაუშვათ ხარჯებს გაიღებს იმ კუთხით, რომ მუნიციპალური სამავთყოფო შეიქმნას და ამ თემაზე, რა თქმა უნდა, გულიმწყება, რომ ვერ მივიყვანე ბოლომდე. და დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი, ესე რომ ვთქვათ, საკანონმდებლო ხარვეზი, რომელიც თუნდაც, რომელზედაც ვისაუბრეთ თვითმართველობის კუთხით, როგორ უნდა გაძლიერდეს, რა ბერკეტები უნდა მიეცეს, შესაბამისად კანონმა და საკანონმდებლო ბაზამ უნდა მოაწესრიგოს იგოს ზოგადად ქვეყანაში უკვე, როგორც თვითმართველობის ფუნქციონირების, ნებისმიერი პროგრამის თუ პროექტების განხორციელების, ესე რომ ვთქვათ, მექანიზმი შეიქმნას იმისა, რომ უფრო სწრაფად წარიმართოს ესა თუ ის საქმე. ასე რომ მართლაც ბევრი სამუშაო იქნება მომავალში იმისათვის, რომ პროექტების, პროგრამების განხორციელდეს, თვითმართველობების გაძლიერდეს, სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერდეს,
სწორედ ეკონომიკის განვითარების კუთხით, ბიზნეს ინვესტიციების ჩადების კუთხით, კანონმა უნდა გაამარტიოს ყველაფერი ეს, რომ საბოლოო ჩვენი ამოსავალი არის ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერება და შესაბამისად ეკონომიკურმა სიძლიერემ ჩვენ გაძლიერებულ ბიუჯეტმა უნდა მოგცეს იმის შესაძლებლობა, ჩვენი ქვეყანა უფრო სწრაფად განვითაროს და წავიდეს წინ. უღრმესი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. წარმატებები მინდა გისურვოთ. ჩვენ ტელემაყურებელს კი კიდევ ერთხელ შევახსენებ გადაცემის ბოლოს, რომ იმერვიზიის ეთერში თქვენ უყურებდით გადაცემას მთავარი თემა. დღეს გადაცემის სტუმარი გახლდათ ჭიათურის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი სულხან მახათაძე, რომელმაც რამდენიმე დღის წინ მოულოდნელად განაცხადა თანამდებობიდან მისი გადადგომის შესახებ. გემშვიდობებით, მომავალ შაბათში.